გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ლუქსი და მოკლედ დღეს ვიღებთ Hypixel-ის ოფიციალურ სერვერზე Skywars და მოკლედ მეგობრებო, გილოცავთ პირველ რიგში ყველას ახალ წელს, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მაინც გისურვებთ, რომ ეს ახალი წელი 2021 წელი წინა წელზე კარგი ყოფილიყოს ყველასთვის. და ხო, ამიტომაც ვერ ვიღებდი ვიდეოებს, იმიტომ რომ ვიყავი სოფელში და ვერ ვახერხებდი ვიდეოების გადაღებას. და ამ 2021 წელს იქნება ძალიან მაგარი სტრიმები ჩემს არხზე და არ უნდა გამოტოვოთ არანაირად და ძალიან მაგარი სტრიმები იქნება და რაღაცები, მთელი ამბები რა, მაგარი რაღაცეები იქნება სტრიმებზე, მაგარი სტრიმები მაქვს დაგეგმილი მოკლედ. და ასევე იქნება ვიდეოები, მაგრამ ჯერ შემოგთავაზებთ ვიდეოებს, უბრალოდ თქვენ ამისთვის ლაიქები მოგეწევთ და დალაიქეთ ეს ვიდეო. ამ ვიდეოს ლაიქ მიზანი არ ექნება, მაგრამ დალაიქეთ მაინც და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ესე იგი სულ რაღაც 13 subscriber-ი და ვიქნებით 300 subscriber-ზე რა. 13 სუბიც და 300 subscriber-ზე ვიქნებით. Nice. და მოდით დავიწყოთ Skywars-ი რა. უყურე რა. ამ ესენი რანაირი მატჩი არიან და მე სარკის პატარა დებილობა რაღაც. კაი, დავიკიდოთ. წავიდა. ესე და ჩემი სტრატეგია არის ხოლმე რომ ეგრევე ცენტრში გადავიდეთ, რაცა ძალიან ცუდი სტრატეგია. და ახლა მაგ სტრატეგიას არ გამოვიყენებ. შევეცდები ბაზიდან მოვკლე ვიღაცები და არა. არ გამოვიყენებ თქვი, მაგრამ არ გამოვიყენე. და თამაში ცოტა დავიწყებული მაქვს, ცოტა კი არა ალბათ ძალიან, იმიტომ რომ Minecraft-ს არ ვთამაშობდი რა მეგობრებო და გამახსენებს Skywars-ი ალბათ Minecraft-ს და ესე იგი Minecraft-ს არ ვთამაშობდი და მაგიტომ. მოდი აქ. უი! იქიდან მესვლის ესეც. არა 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 არ გავიდო არ გავიდო. ესე იგი ბედვარსის გადაღება მინდოდა Skywars-ის დიდად არ მინდოდა მაგრამ ესე იგი ბედვარსი უფრო მომწონს, მაგრამ წინა ვიდეო ბედვარსი იყო და მაგიტომაც ბედვარსი არ გადავიღე. მაგრამ შემდეგ ვიდეო ალბათ ბედვარსის ვიდეო იქნება. ან დაწერეთ კომენტარებში რა გადავიღო და დამიწერეთ მოკლედ ესე იგი რანაირი ვიდეოები გინდათ, რა სახის და რა კონტენტი გინდათ 2021 ჩემ არხზე და ეს მომკლავს უეჭველი ვიცი. მოკვდი რა, არა, ნახევარი HP დავტოვე და დაიმატა ამ ნუბმა. არა, ასე სწრაფად აღარ მოვკვდები ამ ხელს, უეჭველი ვიცი. მალე. წავიდა. ესენი ავიღოთ მაინც. ბაი! ორი კილი არა, ის ვერ მოვკალი? ვერ მოვკალი ის. როგორც ჩანს. მაგრამ ის მოვკალი. ამიტომაც არ ღირს ეს გადარაშვები და გადმორაშვები, რომ ეგრევე გვკლავენ. ეს ყოველობრად მაინც დავისვათ. ახლა კი ნაღამ ჩავარდი და დავარეიჯებდი მეტეს შემთხვევაში. გაეთრიე შენი. აი ახლა ეს თუ გადმომირაშავს, აი უეჭველი მკვდარი ვარ, ხო? თუ არის. ესე იგი Skywars დიდად ვერ ვთამაშობ, არ ვიცი რატო, მაგრამ უმეტესი, ესე იგი, ხელს დიდად რაც მიშლის არის პინგი. არ გადავრაშავდი, მაგრამ ხო, არ გადავრაშავ. ხო არ გადმოხვიდოდით, ხო არ მესტუმრებოდით? მე ვესტუმრები მაშინ. ვახ! უცებ. უცებ, უცებ, უცებ. წავიდა! აი Skywars-ი ჩემი სისუსტეა თუ რა არის, ვერ ვხვდები, იმიტომ რომ Skywars-ში გამარჯვება არის ჩემთვის ის რა ქვია, 1000-ში ერთხელ რა. Skywars-ში მაქსიმუმ აი ყველა ნუბი უნდა იყოს, რომ მე გავიმარჯვო. და თქვენი, ესე იგი, ვაიმე რატო ვერ ვხედავ თქვენ პინგს? ვერ ვხედავ ამათ პინგს, ეს 20 და ესენი HP-ია. ვაიმე ვხედავთი ამათ პინგს, გაჩვენებდით რამდენი პინგი აქვთ იმას და ახლა ჩემს პინგს შეხედეთ მარცხენა ქვედა კუთხეში. წავიდა. ასე დავალაკოთ. არა რა, არ გადავრაშავ რა. ერთ წამი. ეს სხვა ჯანზე. კარგადაა ეს? ჩაგვერთო აქ მეზობლებს ისინი. აა, შენც დასხმა გინდოდა? მეც. მოდი გავშორდით ამათ. Let's go. ვაიმე! ვახ, იეს, გადავრჩი ძალიან მაგრა გადავრჩი, აი ძალიან მაგრა. წავედით knockback-io. ეს ასე იყოს. უფრო დაგვრწილდება. სად წავიდა? გადარჩა ეს კატა. დაჯიჯი! აი ეს კლეჩი რო არა, მაშინ რო დავქლეჩი ბევრი ხალხი რო იყო, ზემოდან რო ჩამოვარდი, მოკვდებოდი და იმ ხელს ვერ მოვიგებდი. ნაის. და ამ ხელშიც შევეცდები, რომ თითქოს მაქსიმუმ გავძლო რა და აგრევე არ დავიბრიდო. ის ქუდი ვაფშე რატომ ავიღე? I don't know. არა გადარაშვაზე ვფიქრობდი, მაგრამ nope. აჰა, კაი, გაზმანულები ვართ. კარგად, მაინც. ცუდი ზმანი არაა. და ერთ წამი, how? ესე იგი, როგორ? მანდ როგორ? მასე უცებ. ა, გადმოხტა? შეიძლება იქიდან იქ გადახტა? შუპის დაკლება არ მინდოდა მასე. არა რა, არა რა, არა რა! ალბათ ეს ხელიც და ამის შემდეგ ერთიც და დაგემშვიდობებით. და უბრალოდ ეს ვიდეო, დიდი ვიდეო, დიდი არაფერი არაა, იმიტომ რომ მინდოდა შემეტყობინება თქვენთვის, რომ ვიწყებ უკვე ვიდეოების გადაღებას და აქტიურობას არხზე, აღარ ჩავაკლავ არხს ბოლომდე დიდად. და შევეცდები მაქსიმალურად, რომ ესე იგი არხზე ვიდეოები დავდო რა და სულ მკვდარი რო არ იყოს ეს არხი ჩემი. და ვიზრუნებ ჩვენ ჩემს არხზე პირადად. Fuck you. Oh, ეს მაპი Wonderland-ზეცაა და ბევრჯერ მithამაშია ამ მაპზე. და მოდი. შევეცადოთ, რომ დიდად არ მოკვდე და შევეცდები. არა, არ მოკვდები ამ მაპზე და თუ გავიმარჯვე ბოლო ხელი, nice, ძალიან კაი იქნება. ეს ასე. ესე იგი ეს ქუდი რატო ავიღე? სიკვდილის უფლებას არ მოგცემ და არც დარტყმის უფლებას. არ მინდა ჯერ ასეთი გარისკვები, მოდი ჩავიცვავ, მოვემზადები და მერე წავალ. აუ, წყალია რა, წყალი არცა და რა? მოგაცრავად, წყალი მჭირდება. წყალი არა, ფარი. და წყალი კაი რაღაცას გავაკეთებდი ახლა. აი ამას არ ახლა არ გავაკეთებ, იმიტომ რომ წყალი თუ ვიშოვე, მაშინ გავრისკავ და გავაკეთებ, მაგრამ ახლა არა. იმიტომ რომ წყალი არა მაქვს. მოდი, მათთან წავიდეთ. ეს კაი პლეიერი ჩანს. ჩემზე კარგი არმორიც აქვს. ქუბეს. Yes! და სულ ეს იყო მეგობრებო ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, და გამოიწერეთ არხი, სულ რაღაც ესე იგი 13 subscriber თუ 14 სუბი და ვიქნებით 300 subscriber-ზე, ძალიან მაგარია და სულ ეს იყო. აბა და ხო, მომავალ ვიდეომდე მეგობრებო.